98 წლიდან ცხოვრობთ ამ ტერიტორიაზე. დაიზარდა ბავშვები, თაობები გავზარდეთ აქ. Შემდეგ დავაოჯახეთ, ახლა შვილიშვილებს ზრდით ამ ტერიტორიაზე. Რა თქმა უნდა, კანონიერად ცხოვრობთ აქ, უკანონოდ არავინ არ შემოუსახლებიათ აქ. Მაშინდელმა შევარდნაძის დროინდელმა მთავრობამ აქ იყო გამგებელი, რომელმაც მოგცა უფლება ამ სახლებში ცხოვრების, როგორც უსახლკაროები, ზოგი დამწვარი იყო, სახლი ჰქონდა დამწვარი და მის მერე ვაგრძელებდით აქ ცხოვრებას და ვზრდიდით თაობებს. 2021 წლის სადღაც მარტში გავიგეთ, რომ არის გაყიდული ეს ტერიტორია, ჩვენთვის არავის არაფერი არ უთქვამს. Მობრძანდა ფიქტიური კომპანიის მფლობელი, შპს ტაბახმელა ვილიჯის მფლობელი ლაშა სიხარულიძე და მოგთხოვა ბინების დატოვება აბსოლუტურად ყველაფრის გარეშე. Გვეუბნება, რომ გადით ქუჩაში. Როდესაც ჩვენ დავიწყეთ ბრძოლა, აღმოჩნდა, რომ 2018 წელს მერიამ აჩუქა ისევ ფიქტიურ კომპანიას, რუსთავი წყლის გამწმენ შენობა ნაგებობას და მისგან არის ვითომ კანონიერად ناقედი და შეძენილი ეს ისა რა ქვია. Რა თქმა უნდა, მერიამ უნდა მოეხედა ჩვენთვის, უნდა გაეფრთხილებინა, მაგრამ კაციშვილი ჩვენთან კონტაქტზე არ გამოსულა დღემდე. სასამართლომ გამოიტანა გადაწყვეტილება დაუყოვნებლივი გამოსახლების და ჩვენ ვარაუდობთ, რომ ძალიან მოკლე ხანში მოგვაკითხავენ გამოსახლებაზე. Ჩვენ ბრძოლას არ წვეთ, სანამ თავრობის ხალხი არ მოვა ჩვენამდე. Არც ბინებს ვცლით და არც გამოვალთ ამ სახლიდან. Ne mqavs invalidi shvili shvili ya arzlo varts aks uqolas visa tsuqurets tsuqolas sotsialurad dautsvelebi bakt dges dreobit chven ak vints vart suqona mavirchiet es mtavroba da dges es mtavroba amad ras usveba unda gavidnen garet sad miqavt არც კითხულობენ, არც არავინ არაფერს არ გვეუბნება. აი ესე ჩუმად მოვლენ, აი ესე თავზე დაგვესხმევიან და გადით, საწავიდეთ. ხოდა იმ ეს რა ჯაგედან გამოვიდე, ისნა შეიყვანო რა პიროვნება. აქ თვით ოჯახში არის რამდენი სული, რატო იმას აქ მრავალშვილიანები არიან, მარტოხელები არიან, ინვალიდები არიან. Ვერ წავალ ვერსად 2000-ში შემოვედი აქ რა, მე თვითონ განგეობა მითხრა რომ შედიო და იცხოვრო რა და ჩოლებრო 12 წელი ცხოვრობდი კაცეშვილი აქ რა მოსულა, ჩემთვის არაფერი არ თქვიათ აქ რატო ცხოვრობ და გაზეთ შემოიყვანე ჩოლებრო ოფიციალურად განგეობა ესაკთა საბუთები ყველანაირი მქონდა რომ აქ ცხოვრობდი ნადათ მოსახლეობიდან განგეობიდან რავი და უსვად რავი მოვიდა ვიღაცა ვიხიდეო კომპანიამ და მოდი დაცალო. აქ სახლში ვიყავრო, რომ დაანგრია სახლი და ეგრე გამომავედეს რა სახლიდან. დღეს ვართ აი ამ რეალობის წინაშე, რომ 11 სოციალურად დაუცველი ოჯახი ყოველდღიურად ველოდებით გამოსახლებას. ყოველდღიურად ველოდებით, რომ დილა გაგვიცენდება და მოვლენ ჩვენთან სააღმსრულებლო და გაგვასახლებენ, დაგვეტოვებინებენ ჩვენს ერთადერთ საცხოვრებლებს. აი ამ ბავშვებს ვისაც აქ ხედავთ, აი ამით უწყდებათ მომავალი. Როგორ გგონიათ ჩვენ რომ გაგვასახლონ და წავიდეთ სადმე, სად უნდა წავიდეთ? თავშესაფარი არა გვაქვს, უნდა წავიდეთ ქირით. დღევანდელი მდგომარეობა საქართველოში კიდევ, რა ვიცი, კრიტიკული არის. ხალხი შიმშილობს, რომელ ქირაზე არის საუბარი, რითი უნდა გადავიხადოთ, არ ვიცი, სოციალურად დაუცველებიათ. წყდება ამათი მომავალი, გვეუბედურებენ ჩვეულებრივად ბავშვებს. ყოველ დღე ვიღვიძებთ შიშით, რომ არ გავყარონ სახლიდან, არ ჩამოგვანგრიონ თავზე ჭერი. Tahl dautva da davida mor tahl torbe matol olaf atar torbe oda tuditel akh tak gemoti da ragde olaf gemoti mel dav khate fur twalo ba torbe matol twalo ba olaf
მე ცხოვრება სტატუნა დავიდა თათავა თაკი არავა ბილა არავა ეს არ ბილა მედი არმა ცხოვრება ამ დატავდა ქოთაცი არა ველა ქოთაცი თათავა თათავა იმარდია მე თემდიბი გუმუდი Toată la parcă, ca de magulam, ori curi, în mătme. Curi, la vapă. Ce mă uită, dacă ați picturi companiei, tabac pe la vilici, romul la cei scrie de mița capi și a mogă să mițe quadratul de ris, s-a și alopasi, a soții dolari. Am compania mică de 80 de dolarat, anul s-a mai setat dolari gata, i-a dat ruța de bule, la 6 milion larze metria, realurat. Mie var conemis că sunt de aceea și mțări. Mie și evitine sconeva că dau i-a dat, mie var desmăsat. Halki romeli ce trilia, am conemba și არიან არაუფლებამოსილები და მე მაგენებენ ამ ძიანს და ყველანაირი სამართლებრივი ცი დავიცავ თავს. 20 დოლარად შეიძინეთ კვადრატი, ანუ ეს როგორ მოხერხდა? ეგ არის ორ კომპანიას შორის გარიგების შინაარს. მე ასემიძენი არ საუბრობშენზე, სახელმწიფოსგან ასემიძენია. მონაწილეობა სახელმწიფოსი ან ლერიის ამ პროცესში საერთოდ არ ყოფნა. 2021 წლის ბოლოს დეკემბერში იყიდა იანვარში აღნიშნ შობის შემდეგ მოადგამ ხალხს ეუბნებოდა რომ მუქარები იყო წარტიხლაკიდან ეს ჩემ ტერიტორია არ მაინტერესებს ყველა ჩემ ტერიტორიაზე შემოჭრილები ხარ და ასე შემდეგ რის შემდეგაც ამ კაც კომპანიამ ხალხს გამოცხადეს არავინ არ სადა გავიდოდა რა სკვეში ვინ ხარს არავინ არ იცოდა რის შემდეგ ამ კაცმა კომპანიამ ფიქტურმა კომპანიამ იცვლა პოლიციაში ეხლა მის პირდაპირულად ვიძახი ამას რომ ადრე ცოტა ფაქტები არ იცოდა ეხლა დარწმუნებულები ვართ რომ ამ კომპანიის უკან დგას ბატონი კალაძე და ბატონი გომელაური თუ რატომ აიხლავე ახსნი ამ კაცმა რაც კომპანია რაც პოლიციას მიმართა აქ იმისთან რაღაცები ჩაატარა ეგრევე წყარებში პოლიციამ რომ ამის რაც ამათმა გააკეთეს ამათ ვერან ვერ გაბედავდა მინისტრის ბრძანების გარეშე იმიტომ რომ ხალხს ბრალი წაუყენეს ხანდაზმულობა არავინ არ გაითვალისწინა სასამართლო უპრეცედენტოდ რა ვიცი როგორ გითხრათ დაინიშნა 6 წელში რომ სამოქალაქო საქმეზე წოლობით ჭირდება ხოლმე ხალხს რომ იდაონ დაინიშნა 6 წელში დაიწყო სასამართლო პროცესი ორ პროცესში არანაირი ისე შუამდგომლობის სასამართლო არ დაგვიყვაყოფილა და ორ პროცესში დაამთავრა სასამართლო და გამოუტანა ხალხს განაჩენი გამოუტანა პირდაპირ ძახში რომ აქედან გაუყოლები გაესახლებინათ აქ რო საახსნო პოლიცია მოვიდეს აქ სისხლი დაიღვება სული პასუხისმგებლობა დაცხადა და თვითონაც კარგად იცოდნენ რომ აქ ეხლა ერთი ოჯახი ვერ გამოყავთ ხოლმე ერთ დიდი ამბების გარეშე და აქ ეხლა 14 ოჯახს ვერანაირ გამოიყვანს აქ ისე რომ აქ რამე არ მოხდეს პირდაპირ ვაფიქრებ აქ სისხლი დაიღვება ასეთი პროცენტები ჩვენ ჯერ საქართველოში არ გვაქვს. იმიტომ რომ როდესაც ხალხი ცხოვრობდა, ხდებოდა ჯერ ამ ხალხის თუნდაც გამოსახლება, თუნდაც დაკანონება, ასე შემდეგ და შემდეგ მხოლოდ სახელმწიფოს აქვს ლეგიტიმური უფლება გაყიდოს ეს ქონება. ამ შემთხვევაში კი არის ეს პრეცედენტული ფაქტი, როდესაც ასე უპასუხისმგებლოდ მოიქცა სახელმწიფო, რაც შეეხება სასამართლომ, სასამართლომ საერთოდ ასეთი ვთქვათ, გაურკვეველი გადაწყვეტილება მიიღო და საერთოდ აბსტრაქცია არის, ვინაიდან სოციალურ დაუცველი ადამიანების გამოსახლება კერძო ერთადერთი სასახლე ხორობელი პარტიდან რომელსაც სხვა პარტი არ გაჩინათ დაუშვებელია აღსრულების კანონითაც სამოქალაქო კოდექსითაც